ცაგერის მუნიციპალიტეტები კვლავ სტიქიის ზონად რჩება რეგიონში მობილიზებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი. სამეგრელოში კი ხანძარი ორკერაზეა დარჩენილი და ვითარება კონტროლს ექვემდებარება. ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია ქედაში, კასპში კი რკონის ხეობაში იწვის შერეული ტყის ქვედა საფარი. ხანძარია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზეც გალის რაიონში ხანძრის ახალი კერები გაჩნდა. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება ოკუპირებულ აფხაზეთს ხანძარს საწინააღმდეგო სამუშაოებში დახმარებას სთავაზობს. Ანდრომდე ვერტმფრენის მეშვეობით ცდილობენ ხანძრის ჩაქრობას ცაგერის მუნიციპალიტეტის სოფელ თაბორში, სადაც მთელი დღის განმავლობაში ცეცხლის ქრობის პროცესს ქარი აფერხებდა. მეორე კერა სოფელ ჩქუმში იყო, მეხანძრეებმა ცეცხლის ლოკალიზება უკვე შეძლეს. ზოგიერთ ლოკაციაზე მიუხედავად რთული რელიეფის მოხერხდა სახანძრო სპეცტექნიკის შეყვანა, რაჭის მიმართულებით უკვე ჩართულია სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი და საჭიროებიდან გამომდინარე ჩაერთვებიან სხვა ლოკაციებზეც. მეხანძრე მაშველები 24 საათიან რეჟიმში განაგრძობენ ცეცხლის კერებთან ბრძოლას და არიან სრულ მზადყოფნაში. Იმერეთის ორ მუნიციპალიტეტში კვლავ ხანძარს ებრძვიან ხუთი კერის ლოკალიზება გვიან ღამემდე მოხერხდა. ერთ ადგილზე კი ამ დრომდე მიმდინარეობს სამუშაოები. ყველაზე რთული ვითარება წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ ზარაჩში იყო, სადაც არსებობდა საფრთხე ცეცხლი მოსახლეობაში გავრცელებულიყო. განსაკუთრებით საყურადღებო იყო წყალტუბო სოფელი ზარათი, სადაც უკვე ლოკალიზებულია ხანძარი და უკვე მიმდინარეობს სამუშაოების დასრულების პროცესი. ტერიტორია იყო დაახლოებით 70 ჰექტრამდე, სადაც იყო ხანძარი გავრცელებული. რა თქმა უნდა, იყო საშიშროებაც, რომ მოსახლეობისკენაც მიიწევდა ცეცხლი, თუმცა მეხანძრე მაშველების ეფექტურმა მუშაობამ მოიღო შედეგი. უკვე მესამე დღეა ხანძარს ებრძვიან სამეგრელოში. ამ დროისთვის ცეცხლის კერები სოფელს ქურსა და ბალდაში რჩება. თული რელიეფური მდებარეობის გამო სოფელს ქურში მაშველების ცოცხალი ძალაა მობილიზებული. ბალდაში კი ხანძარმა სასმელი წყლის მილები დააზიანა და ტყის მახლობლად მცხოვრებ ოთხ ოჯახს ამ დრომდე სასმელი წყალი არ მიეწოდება. ამ ეტაპზე წალენჯიხის მუნიციპალიტეტში დარჩენილია ერთი აქტიური კერა. ეს არის ქურის ადმინისტრაციულ ერთეულში, სადაც ამ დრომდე გრძელდება სამაშველო სამუშაოები. ფართობი და ზარალი ჯერჯერობით დადგენილი არის, ამას ლიკვიდაციის შემდეგ შესაბამისი ორგანოები დაეთლიან ზარალს და ფართობის მოცულობას. სოფელ ბალდასთან ტყეში ხანძარი ლოკალიზებულია, ცეცხლი უკიდია ეკალბარდებს ტყის ქვედა საფარს და ფოთოლს. რთული რელიეფის გამო ადგილზე ტექნიკის მიყვანა შეუძლებელი იყო, ამიტომ ცოცხალი ძალა აქტიურად მუშაობს ამ ეტაპზეც. ხანძარია კასპის მუნიციპალიტეტში რკონის ხეობაში შერეული ტყის ქვედა საფარი, ბუჩქები და ხეები იწვის. დაზიანებული გზის მიუხედავად სტიქიის ზონაში მეხანძრე მაშველთა ქვეითი ჯგუფები და სამი ერთეული სახანძრო სამაშველო ავტოტექნიკაა მობილიზებული. ცეცხლის ლოკალიზების პროცესში ვერტმფრენის ჩაერთო. ადგილზე მობილიზებული არიან სახანძრო სამაშველო ტექნიკა. იქიდან გამომდინარე, რომ ხანძრის ლოკაცია დასახლებული პუნქტიდან 11 კილომეტრში მდებარეობს, აქედან გამომდინარე მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. ოკუპირებული გალის რაიონში უკვე მეორე დღეა ძლიერი ხანძარია ცეცხლის აქტიური კერაა რამდენიმე სოფელში. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, ხანძარია სოფელ სიდასა და ზემო ბარღების შემოგარენში. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება ოკუპირებულ აფხაზეთს დახმარებას სთავაზობს.